ჩაგვერთოს პირდაპირ ეთერში ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმის ჟურნალისტი. ანი, მოგესალმებით, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში, უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. მოკლედ, ახლა როგორია პირველ რიგში ცხადია დიდი მოლოდინი არის როგორც ჩანს ტრამპის სიტყვისადმი, რა ცვლილებას შეიტანს ის ამ სიტყვაში, რა განიხილება ახლა პოლიტიკურ წრეებში, მედიაში? ერთ-ერთი მთავარი საკითხი ის თქვენს აღნიშნეს ფოტოს გიხდით ვერტალიოტი მიქინოს რაც ძალიან ხშირია ვაშინგტონში. ერთ-ერთი მთავარი საკითხი არის ის, თუ რა გავლენას იქონიებს ტრამპზე მომხდარი მკვლელობის მცდელობა არჩ მის რეიტინგებზე არჩევნების წინ, და ნამდვილად იყოფა აქ აზრი ორად. ერთი ამბობენ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ამერიკული პოლიტიკა ძალზედ პოლარიზებულია, ამას არ ექნება მნიშვნელოვანი გავლენა, და ხალხი, ვინც უკვე აძლევდა ხმას პრეზიდენტ ტრამპს, კვლავ მისცემს ხმას მას, და ეს არ იმოქმედებს გადაუწყვეტელ ამომრჩეველზე. ხოლო მეორენი ფიქრობენ, რომ ამას გამომდინარე იქიდან, რომ ბაიდენი დღესდღეობით განიხილება სუსტ ოპონენტად ტრამპისთვის, შიდა პარტიული მიზეზებით, დემოკრატებს შიგნით, ამას ნამდვილად ექნება მნიშვნელოვანი გავლენა. წარსულში გვინახავს, რომ მსგავს შემთხვევებს ხშირად კანდიდატის გარშემო პარტიის გაერთიანება გამოუწვევია, და ნახავთ, რა მოხდება ტრამპის შემთხვევაში. ნამდვილად ეს იქნება გადამწყვეტი იმაში, და უფრო მეტ მოტივაციას მიცემს ეს ამერიკელ ტრამპის ამომრჩეველს, მივიდეს არჩევნებზე, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. ასევე ამასთან დემოკრატების შიგნით კვლავ მიდის საუბარი იმაზე, თუ იქნება თუ არა პრეზიდენტი ბაიდენი მათი კანდიდატი. თავად ბაიდენი არ გეგმავს უარი თქვას ამაზე, და ასევე მისი პარტიის შიგნით არავინ არ უგზავნის მას გამოწვევას, რადგან ცოტა დრო რჩება არჩევნებამდე. რამდენიმე კვირაში სავარაუდოდ დემოკრატები ასევე დაასახელებენ ბაიდენს საკუთარ კანდიდატად, და შემდეგ უკვე ვიხილავთ ორ კანდიდატ შორის დებატებს სექტემბერში, რაც იქნება ბოლო დებატები წინა საარჩევნოდ. იმაზე თუ რა მოტივი ჰქონდა თავდასხმელს, დამატებითი დეტალები ამ დროისთვის არ გვაქვს და არ ვიცით. ვიცით ის, რომ პრეზიდენტ ბაიდენმა გამოაცხადა გამოძიება იმისა, თუ რატომ მოხდა საიდუმლო სამსახურში მსგავსი უსაფრთხოების დიდი ჩავარდნა. რამ გამოიწვია ის, რომ ვერ მოახერხეს თავდასხმელის შეჩერება, მიუხედავად იმისა, რომ გარშემო მყოფი ადამიანები ცდილობდნენ ეთქვათ პოლიციისთვის და საიდუმლო სამსახურისთვის, რომ ხედავდნენ პირს, რომელიც ადიოდა სახურავზე. ეს გამოძიება ამ დროისთვის მიმდინარეობს, და დამატებითი დეტალები ამ დროისთვის არ ვიცით. ეს არის ბოლო დეტალები, და ამასთან, რა თქმა უნდა, თქვენც აღნიშნეთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი განვითარება დღეს შეერთებულ შტატებში არის J.D. Vance-ის ვიცე-პრეზიდენტად წარდგენა, რაც უფრო მეტს ამბობს იმაზე, თუ რა პოლიტიკა აქვს პრეზიდენტ ტრამპს არჩეული წინა საარჩევნო და მათ შორის საარჩევნების შემდეგ. როგორც ჩანს, მან გათვლა გააკეთა საკუთარი საბაზისო ამომრჩევლისთვის სასურველ კანდიდატზე, რომელიც მას ამ ეტაპზე ეთანხმება პოზიციების უდიდეს ნაწილში, მიუხედავად იმისა, რომ წარსულში მას აკრიტიკებდა. J.D. Vance-ი პრეზიდენტის შეხედულებას იზიარებს აბორტის საკითხსაც, რაც რესპუბლიკური პარტიის შიგნით მნიშვნელოვანი საკითხია. მას აქვს პროტექციონალისტური, იზოლაციონისტური შეხედულებები, როგორც ეკონომიკურ, ასევე საგარეო პოლიტიკაზე, და რაც შეეხება რეგიონს და საქართველოს, ამ დრომდე ის აცხადებდა, რომ შეერთებული შტატები არ უნდა დაეხმაროს უკრაინას, და ის იყო უმცირესობა სენატში, სადაც ორპარტიული თანხმობა ამ საკითხზე, და ერთ-ერთი კრიტიკოსი უკრაინის მიმართ ამერიკის დახმარებისა. მიუხედავად ამისა, იმაზე თუ რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ვიცე-პრეზიდენტს საგარეო პოლიტიკაზე, ჯერ საუბარი ნააძრევია, უფრო მეტს იმაზე, თუ როგორი იქნება ტრამპის მომავალი, თუ ის გაიმარჯვებს 4 წელი ოფისში, გავიგებთ არჩევნების მოახლოებასთან ერთად, და ვიხილავთ, თუ ვის არჩევს პრეზიდენტი საკუთარ გუნდში, და რომელ, ასე ვთქვათ, მიმართულებას წარმოადგენენ ისინი. თუ გესმით ჩემი, იმედია ისმის ჩემი ხმა, J.D. Vance-ზე მაინც გითხარით, რატომ, როგორ ფიქრობთ, რა ნიშნით შეარჩია ის? სხვა კანდიდატურაზეც იყო საუბარი, ასევე ახალ ამომრჩეველს მოუტანს თუ არა მას ეს კანდიდატურა, თუ შეიძლება პირიქით გაზარდოს გაუცხოება გადაუწყვეტელებს შორისაც? აქ რამდენიმე შეფასება. ერთი შეფასება ის არის, რომ გარკვეულწილად, მიუხედავად იმისა, თუ რა როლი ექნება J.D. Vance-ს ამ არჩევნებზე, ეს ასევე მიუთითებს იმაზე, თუ როგორი იქნება რესპუბლიკური
შესაძლო მომავალი რესპუბლიკური პარტიის და როგორც ჩანს JD Vance სურს რომ იყოს ტრამპის მემკვიდრე ამ საქმეში თუ ისინი მოახერხებენ ამ არჩევნებზე გამარჯვებას. არჩევანი მიდიოდა მარკო რუბიოს და რამდენიმე სხვა კანდიდატურას შორის, რომლებიც საგარეო პოლიტიკის კუთხით უფრო მკაცრები არიან და უფრო ტრადიციულ რესპუბლიკურ მიმართულებას წარმოადგენდნენ, მაგრამ როგორც ჩანს პრეზიდენტმა მისი საბაზისო ამომრჩევლისთვის მოსაწონი კანდიდატი შეარჩია, რაც მას კიდევ ერთხელ ექსპერტების შეფასებით დაეხმარება იმაში, რომ ეს ამომრჩეველი არ დარჩეს სახლში და მივიდეს არჩევნებზე. ეს კიდევ უფრო მეტაც ავარაუდოა იმ ფონზე, როდესაც რა თქმა უნდა პრეზიდენტი გადაურჩა მკვლელობის ცდელობას და მან იმ მომენტში ასევე აჩვენა გარკვეულწილად თვით დაჯერება იმ მაში, როდესაც მას ესროლეს. ეს არის ის, რაც ამ დროისთვის შეგვიძლია ვთქვათ, დანარჩენი ალბათ სპეკულაცია ამ დროს. დიდი მადლობა ანი, რომ ჩაგვერთეთ თქვენთვის ძალიან დილით. ანი ჩხიკვაძე, ამერიკის ხმის ჟურნალისტი იყო ჩვენი სტუმარი.